გაფიცული თანამშრომლების გეგმებით დავით დვალიშვილი საუბრობდა. გაფიცულ მემანქანეებს დღეს სახალხო დამცველი შეხვდა. მეტროს თანამშრომლებს სოლიდარობა გამოუცხადეს არასამთავრობო ორგანიზაციების და პროფკავშირების წარმომადგენლებმაც. სახალხო დამცველი ამბობს, რომ სასამართლო გადაწყვეტილების მიუხედავად, რომლითაც ხელისუფლება მემანქანეებისთვის გაფიცვის უფლების ჩამორთმევას ცდილობდა, მათი პროტესტი მაინც ლეგიტიმურია. კომიკურია, როდესაც გაფიცვის უფლება დასაქმებულებს ეძლევა არასამუშაო საათებში, იმიტომ რომ გაფიცვა თვითონ გულისხმობს სწორედ სამუშაო საათებში და სამუშაო ვალდებულებების თავიდან არიტებას. გაფიცვის უფლება არის გარანტირებული და უზრუნველყოფილი. აქედან გამომდინარე, ორივე მხარემ, დამსაქმებელმაც და დასაქმებულებმაც, უნდა განაგრძონ მოლაპარაკებები. ამ ადამიანებზეა დამოკიდებული მეტროპოლიტენის მუშაობა და არა ქალაქის მერზე, და ამ ადამიანებმა დაამტკიცეს, რომ ნამდვილად მათია ქალაქის მუშაობა დამოკიდებული. ამდენად მერიამ უნდა აღიაროს მისი პასუხისმგებლობა, მისი ბრალი იმაში, რომ პროცესები მივიდა აქამდე და უნდა გააკეთოს ყველაფერი თან ძალიან სწრაფად. მესამე დღეა, რაც გაფიცვა მიმდინარეობს, ეს ნიშნავს სახელმწიფო ბიუჯეტიდან საშუალოდ 300,000 ლარის ხარჯვას, გამომდინარე იქიდან, რომ მეტრო არ მუშაობს, გამომდინარე იქიდან, რომ სამოქალაქო ტრანსპორტი არის ამ დღეებში უფასო.